دیومشو دو بیش ایشو میدم که داوبرندیت چون سطحش پوزیسیه خو چون شهبشود تانیت از اسکدوم مسیترشید زالیان کارگی خو راست آزم نشنا وانیاریش داوبرندیت تانیت از اسکدوم مرتانیت داتو کاتسارا و چون جامر دوی پدرسیس پریزیدنتی آدمی رو میل سپیر دا پیر بسیج اسوسیره بادیا جان ساق خورده باستان بدم خودم خود سپورتول باست که خوبل دیو رو باستان رو گونیزیه ببتن راست کی ترده با سپورچی پیوستن ابسولیتورات داد که تاوری مولنه شویدیو نیست ویتی بیستاسی گایی مرتبا میدیا تورنیر ایکنه با جمر دو باشی برجم شیده ستوره دام تایم از دکی دوارا ایرت سا اینترستو تایم از ویسا او رفت خیز داویتی مگه سلمه بیت جو مردوس جو مردوس جو مردوس تایم تورات گه سلمه بیت میتوم رو با چایی من کنه گارت گاز دست زمود ناوی یاری دامار تان دیناری دان وار پیر دابیر تان مارتو ولی دان بودیش پیر دابیر گوشین دابیر چیزی من کنه بیچاریتیس داتوس من کنه عدولی گامو ساسو بیاری کنه با کالاکشی رو قولازه سپورت ولی من کنه رومیل چی کنه بازه ناوی تاکی دو کاری کنه قولازه جمارد ولی من کنه ناوی تو شای نشنیت من کنه اشتگی کسارا و هم داویت خود مادی تایم بیت مادی سانه مدیا تورنر شوی خبودت اروپس چمپیونت زیگ اویت تاسوله بی بوسنیا هرتسگوینا شیدا میخته و بزرگ روم بود. مغلت زالیان نیشنلوانی مولینا یک چند تیس اروپس چمپیونت زب گامگ زاوره با اس ازت کت مختا چند جمر دو استورش پیرویلات رو چند اروپس چمپیونت زویا سپارزه توم تا کند اکسیت لستین سپلیو چمپیونت زرگات سه تلو ببی توم تا ماشین ماشین رو گیتر با ازت کت سپورتولی جمردی سات قیسپتان و قویت دا دیده تو ارپریت ورداوی که خندید. تلسوکوی گرکوولی گاموستیلوی بکنده چون داگروویلی روملیت پرینسیپشی کارگت گاموی خندید. تونسا وینس سپورتان نخلوساریس میخته برو میشه دگه بی روملیت چون چه موید اند ძალიან მნიშვნელოვანი არის რა ანუ გულის ხოფ იმას რომ მოგეხსენებათ 4 დისციპლინისგან შედგება საჯომარდო ასე ვთქვათ შეჯიბრი უცხოეთში ასე ვთქვათ საერთაშორისო ტერმინი რაფტინგი არის ანუ ეს იყო ევროპის ჩემპიონატი რაფტინგში ჩვენთვის რა თქმა უნდა ეს ჯომარდი არის და 4 დისციპლინა არის ეს სპრინტი და ვისაც მიუღია მონაწილეობა ეს კარგად იცის რას ნიშნავს სპრინტი ჰედ ტუ ჰედი ორთა დაპირისპირება სლალომი როდესაც დაძრები ასე თქვა ჯომარდულ ხო ჯომარდულ კლასაზე კარებში და მეოთხე დისციპლინა არის დაუნ რივერი გუნდი ყავდა ჩვენ 21 გუნდი ვიყავით 17 ქვეყნიდან ძალიან ძლიერია წარმოადგენლობა იყო ზოგადად ამ ევროპის ჩემპიონატზე და დავიწყე ყველაზე ცუდი შედეგით თუმცა ასე თქვა ეს გუნდურში ყველაზე ცუდი მაგრამ ჩვენთვის წარმატებული და წარმატებული ანუ სლალომში მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ერთ-ერთი გუნდი ვიყავით, ვინც ყველაზე ნაკლები საჯარიმო ქულები დააგროვა მსვლელობისას, სამწუხაროდ ტემპში ვერ ავყევით ჩვენს მოწინააღმდეგეებს და ამიტომ დავიკავით მე-18 ადგილი. შემდეგ იყო დაუნ რივერი, ანუ გრძელი დისტანცია 16 კილომეტრიან დისტანციაზე ვეშვებოდით და იქ უკვე მე 16 ადგილი იყო, უკვე 5 გუნდი. ეს 16 კილომეტრიან დისტანციაზე დროის მაჩვენებლით ხდებოდა. დროის მაჩვენებლით ხდებოდა, კი ბატონო. შემდეგ იყო უკვე ჰედ ტუ ჰედი, ორთა დაშვება, წყვილების დაშვება და იქ ვიყავით მე-15-ები და სპრინტი გამოდგა ჩვენთვის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულ დისციპლინად, სადაც მე-12 ადგილი ავიღეთ, თუმცა ყველაზე მეტად აი ზუსტად ამაზე მწყდება გული მე-12 ადგილზე, იმიტომ რომ დასანანის შეცდომის გამო ყველაზე მარტივ მონაკვეთზე, ანუ ფინიშის ხაზზე ფაქტიურად 1.50 მეტრით ადრე სამწუხაროდ რაღაც გაგვექცა ნავი. სულ რაღაც ალბათ 2 წამი დავკარგეთ აი ამ ნავის გასწორებაში. ეს ბრალი იყო ეს. ეს იყო ალბათ იმის ბრალი, რომ უკვე გუნდმა ნაადრევად დაიჯერა ის, რომ ხო მოგებული იყო რეალურად ჩვენ მედლების დროზე მივდიოდით, ანუ სამეულის დრო გქონდა აი 50 მეტრის ნიშნულამდე და აი ამ 2 წამმა ჩვენ გადაგვწია მე-12 პოზიციაზე ამაზე დავთვალოთ, რომ დანარჩენი შედეგები დღესდღეობით ვთვლი, რომ ეს არის კანონზომიერი და ის მაქსიმუმი, რისი გაკეთებაც ამ ეტაპზე ჩვენ შეგვეძლო და
სასიხარულო ის არის, ჩატარდა კიდევ ევროპის ჩემპიონატი სპეც დისციპლინაში საჯომარდო სიმულატორზე, სადაც მთავარის წარმატება იყვდა წილად. ანუ შეგვეჯიბრა, ანუ შეჯიბრში იღებდა მონაწილეობას ყველა ქვეყანა აბსოლუტურად, ისევ და ისევ 50 სპორტსმენი იღებდა ამ დისციპლინაში მონაწილეობას და აქ უკვე 2 ოქროს და 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეთ. რაც უკვე სერიოზული შედეგი არის, თუმცა ნუ რა თქმა უნდა ამ 4-ვე მედალს გადავწვდი ეს სპრინტში ეს 2 წამი რომ რა თქმა უნდა ეს წამი რომ არ დაგვეკარგა. არა უშავს, მაგის დროს იქნებათ არ მით უმეტეს წინ გავხდეთ ევროთასი თურქეთში და შემდეგ ინდონეზიაში სოფლიოს ჩემპიონი. გავიგო რა მოხდება უკვე აქ შვიდში, სწორედ ვიცი. უკვე არაპროფესიონალების შეჯიბრი იქნება ჩვენაირი ადამიანები რა ის არის. ჩვენებრივი მოკლავების. უკვე ჟურნალისტებმა ისეთი გამოცდილება აკრიფეთ. შეიძლება ნაკრებში რომელიმე აიყო. დავაკვირდები სხვათა შორის ამ შეჯიბრის მსვლელობისას ყველას და იქნება ვინმე სტავანტი აღმოჩნდეს. შეიძლება ვინმე აღმოჩნდეს ის, ვინც 11-14 ივნისს გამგზავრება ევროთასზე თურქეთში. მოდი ვისაუბროთ ამაზე, რატომ აიც ადამიანს ვითიბი ანუ ეს ჩაულებრივი მომენტია. ბატონო, ვითიბი თასი მასმედია 2015, ანუ ეს თასი, ასე ვთქვათ, ამ თასს დაერქვა იმიტომ ვითიბის სახელი, იმიტომ რომ არის ჩვენ ეს თქვათ გენერალური მხარდამჭერი, სპონსორი, მხარდამჭერი პარტნიორი, რომელმაც ასე ვთქვათ ფსონი კლავ მათი დამსახურება რომ მივდივართ ნამდვილად პირველ რიგში. იმაში რომ ჩვენ მივდივართ ამ შეჯიბრზე, ასე სხვათა შორის ძალიან მხარს გვიჭერს სპორტი ყველასათვის მაია აზარაშვილი, რომელიც ასევე კარგია რომ ეს მხარდაჭერები არსებობდა. მე მაინტერესებს სახელმწიფოს მხრიდან თუ არის რაიმე ტიპის მხარდაჭერა ესე ტურნირზე, თუ ზოგადად ჯომარდობასთან მიმართებაში. იცი რა, აი სხვათა შორის აი ამ ბოლო პერიოდში გამოჩნდა ინტერესი სახელმწიფოს მხრიდან, სხვათა შორის ძალიან დაგვეხმარა ჩვენ ბორჯომის გამგეობა ევროპის ჩემპიონატზე წასასვლელად. აი უდიდესი მხარდაჭერა იყო, მერია დაგვეხმარა, თბილისის მერია და სხვათა შორის ასევე კომპანია ბორჯომი. ანუ ამ სამი ორგანიზაციის ასე თუ დამსახურება იყო ჩვენი წასვლა ევროპის ჩემპიონატზე და უკვე ის ინტერესიც გამოჩნდა, ვფიქრობ რომ მომავალშიც დაგვეხმარებიან რა. და რაც შეეხება აი ამ ტურნირს, ანუ ესეთ ტურნირს თან თარიღი ხა უნდა ჩატარებულიყო, მაგრამ ამინდის გამო გადავწიეთ, იმიტომ რომ ასე თქვა ჯეკა კუფილი არ ხუდა წილად კარგი ამინდი დედაბნელმა, მაგრამ ის 31 მაისი რომელიც პირველადი თარიღი იყო, მოხდა ისე რომ მოგვიწია ამინდის გამო გადაწყვეტა, მაგრამ არ აღიშვეს 7 ნის და რამდენი გუნდი მოდის? 21 გუნდი არის ახლა განაცხადში გვინდოდა. და თუ შეგვიძლია რომ კონკრეტულად დავასახელოთ მასმედიის რომელი წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას, რომელი ბეჭდური მედია, რომელი ტელევიზია, რომელი რადიო. ჩამონათვალი საკმაოდ დიდია. ახლა სხვა შორის 8 გუნდი არის ახლა ასე ვთქვათ waiting list-ში, ასე ვთქვათ, რომელიც ელოდება იმას რომ ჩვენ გაგვიჩნდება შესაძლებლობა რომ კიდევ დავაროთ. ან ჩაანაცვლოთ, ან დაამატოთ. ან ჩაანაცვლოთ, ხო, შეიძლება ვიღაცა მოარი თქვას, თუმცა ძალიან მეეჭება. ის მაინც გვითხარი რომ გუნდებს აქვთ გამარჯვების რეალური შანსი. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ფავორიტები ყოველთვის. სხვათა შორის თქვენი გუნდი ერთ-ერთ ფავორიტებში ითვლება, იმიტომ რომ უკვე კარგი გამოცდილება დაუგროვდა რუსთავი ორის გუნდი ტრადიციულად. კარგი კონკურენტი. ძალიან სერიოზული. ყოველთვის ძალიან კონკურენცია. უხედ მომზადებული კონკურენცია. რადიო იმედი ასევე მუდამ პრიზებშია, ანუ ხუთეულს არ გაცდენილა, მე მგონი არც ერთ მასმედიის ტურნირზე. რადიო ჯაკვარდა გვავისკდეს შაშან, დებიუტანტები იყვნენ და ბატონო გეგი, რადიო ფორტუნა, რადიო ჰოლდინგი ფორტუნაც არ დაგვავისკდეს. არა, მე მგონი რომ დებიუტანტები იყვნენ და პირველი ადგილი აიღეს, როგორც მაქსოს და მაგიტო გაუსვით. ხაზად, იმიტომ არა რომ იქასო. სხვათა შორის წელს ვაკეთებთ იმას, რომ სირთულეს უფრო მეც ვთავაზობ ჩვენს მონაწილეებს სხვა შეჯიბრებთან შედარებით. და ეს ამის საფუძველი მოგვეცით თქვენ ჟურნალისტებმა, რომლებსაც უკვე საკმაო გამოცდილება დააგროვეთ, ხო? ანუ მახსოვს ის ემოციები ყველა ჟურნალისტის და მონაწილეების, რა, ძალიან მაგარია, მაგრამ მეტი ადრენალინი გვინდა. აი მეტი ადრენალინი ახლა ერთ კვირაში. ანუ რაში გამოიხატება? ანუ რა წინაღობები გვექნება? უფრო წინაღობები გექნებათ, ადიდებული მტკვარი. ადიდებული მტკვარი პირველ რიგში.
ძალიან დიდი თავზებია, ბევრი წყალი არის. ანუ ის განცდა არ იქნება. იგივე მონაკვეთზე იქნება. იგივე მონაკვეთზე იქნება და ჩვენ შევხედავთ, ანუ ტრადიციულად სპრინტი და head-to-head-ი იქნება, ასე თქო, წამყვანი დისციპლინები და ჩვენ შევხედავთ ეს წყლის მოცულობა თუ მოგცემ საშუალებას, რომ სლალომის მონაკვეთიც ჩავრთო და სლალომის დისციპლინა დავამატოთ. მაგრამ სლალომი არ ყოფილა, ხო? მე როგორც მე იყო, კი, იყო, მაგრამ ნუ საკმაოდ რთული არის ეს დისციპლინა, ნახოთ წყლის დონე და ასე ვთქვათ მოცულობა თუ მოგცემ სამი საშუალებას, რომ სლალომი დავამატოთ, აუცილებლად ამეთაც გასიამოვნებთ. მოკლედ, სანამ მტყარზე წავალთ გეგი, მანამდე ხო არ ჩავიდეთ ერთი. მე მიწევს უკვე დღეს დასასთან ერთად წასვლა და თუ გინდა წაბადე. Ну ай, ხვალ დასრულებამდე გეგი ერთმანეთს შევეჯიბრებით. ეს დასრულებამდე გეტყვით, ჩვენ ძალიან მალე უნდა ნახოთ როგორ დალაშქრა ასე ვთქვათ ბირთვისის ციხე ჩელემ, ჩვენი ჩარტვის მეორე ნაწილს ნახავთ უკვე, თუმცა მანამ მინდა დათოს კიდევ ერთი კითხვით მიმართო, ვერ გავუშვებ ამ შანსხელი და მართალია ჯომარდობაზე ვსაუბრობთ და შვიჩი გასამართ ღონისძიებაზე, მაგრამ რა ხდება სხვა მხრივ შენს ასევე ძალიან საინტერესო კარიერაში? გულისხმობ სამსახიობო საქმიანობას გულისხმობ. Ну ახლა ველოდები რამოდენიმე შეთავაზებას. ახლა ბოლო ფილმში ასე ვთქვათ სომხურ-რუსულ პროექტში მივიღე მონაწილეობა, რომელიც უკვე გავიდა ფართო ეკრანებზე, ეს თებერვალში იყო. ახლა ამჯერად ველოდები კიდევ რამოდენიმე შეთავაზებას, უბრალოდ შეთავაზა მიღებული მაქვს, უბრალოდ შენს პასუხს ველოდები. გადაღებების დაწყებას ველოდებით. ანუ ეს ჯერ ანუ საქართველოში მოხდება თუ ესეც? სავარაუდოდ სამხრეთში იქნება ეს გადაღებები და ნუ კიდევ ემზადებით სხვა შორის მაიტანასოსის მეორე ნაწილი. ამაში უკვე როგორც პროდიუსერი ვარ. სიცილ ხარხარი ველოდება, ესე იგი. მოკლედ ადამიანი, რომელიც არასდროს არ ჩერდება და ადამიანი, რომელიც არის ჰიპერაქტიური, ესე იგი სპორტული ღონისძიებები, კინოკარიერა, ტელეკარიერა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სფეროში ხარ საერთოდ მიკიმოდებული და ხარისხიანად, ხო იცი, უფრო. მოკლედ, წარმატებას გისურვებ და თო მთელი გულით იმედი მაქვს, რომ კიდევ შევხვდებით სტუდიაში და არაერთხელ მოგვიწევთ საუბარი ჯანსაღი ცხოვრების. მე კიდევ გელოდებით უკვე ჩემ სტუდიაში. აუცილებლად, აუცილებლად.